Sakhali tam amishata dadishata dadmidisha sulishata chuen tan nars gmorti Metma davlo choda metma gaga kharot utsmidesis gan qolas lotsva kurtkheva qolas gilosav tvendel asrulebul tsirvas maziareblis gansakutrebit gilosav da metma inebos rom khshirad migvos kholme cheshmertat ziareba Konuda sinanlı da kötkvas. Aksareba ovelgari damalvis da dafarvis gareşe da şemdek sinanlı da sulitsmidis mier gantsmidilebna rom mivigot ziareba. Rogorc itsis ekhla aris mezveris da palisevlis pira. Şirad Mogusmenia Sakharebidan es epizodi dvesats avikitkhet Sakhareba da unakhet ro ori adamiani shedis eklesiashi Pariseveli da mezvere da Pariseveli romelis kargad mogexsenebat ro Pariseveli iqnen gansavluli adamianebi isini iqnen tsignovrebi Dedici odna kondat. Magram zirithalat ertim tavari ram akaldat. Naat. Rasat çün sulu yere bas uç odet. İse ni gare ganat kola per saka sulu evden. Uda od niçi yere bir ne nimit orum. Cigne bir çezde bayit kas bürma zep iradi çoda. Tusad raya çayra. Bak ovotiz moyu kandem nagali tatin çakit kus. Anam şedis, am tavis sidi adit, kadis sin, ara imit orum, ufru aklo sipos, sakurt heveltan, ufru aklo miudos uri sitkos, anam edimit orum, carmu açin us tavi isko, skoze uka tersiya, isko, zalen gansa luluya, ასევე მარხულობს ასევე მიათეთ სიხდის და რაც იყო დაწესებული ჯულისგან აღასრულებდა იმას მაგრამ თავარი რაც არის თავის შინაგანში ჩაწვდომა ის აკლდა და მართლაც როგორ იწევს რომ შედის და მადლობს ღმერთს აჯობია როდესაც მადლიერი ხარ და ღმერთს მადლობ ეს უდიდესი ნიჭია ადამიანის ამიტომ ეს თავისთავად უფლისაგან შეიძლება ყოველთვის მადლიერება აი მადლობს იმისთვის რომ სხვებისავით თქვა არ არის მემრუშე სხვებისავით არ არის მყარავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ განა ის რომ ან რუში არ იყო ან პარავი არ იყო ან კიდე რაღაც ცუდი საქციელი შამდენი არ იყო იმას ნიშნავს რომ კარგი ხარ თუ სიკეთებს არ აკეთებ თუ უფლის შეწევნით არ გამოგირჩევს უფალი რომ კეთილი საქმე გააკეთო და ეს მრავალგვარია კეთილი საქმე არის მოწყალება არის სხვანაირი დახმარებებიც არის ლოცვა მოყასისთვის თუ ქვეყნისთვის მაშინ რა არის შენი ფასი მიხარდა რისთვის ცხოვრობ ადამიანი ასევე შევიდა მეორე ადამიანი მეზვერე და ვინ არის მეზვერე მეზვერე იყო ის ადამიანი რომელიც დადგენილი იყო მოსახლეობაზე ბაჟის ასაკრეფად და ისინი რას აკეთებდნენ იმისთვის რომ ამ სამსახურში მიეღოთ კარგად მოგეხსენებათ რომ წინასწარ მათ აიძულებდნენ რომ უცხო კერპებისთვის სხვეპლი შეეწირათ და ისინიც უკმევდნენ ხოლმე უცხო სხვეპლებს შინაგანად გულში იტყოდნენ რა მოხდა მერე წავალ მოვიმანიებ შევალ ეკლესიაში მაშინდელ ტაძარში
და სინამდვილეში რას აკეთებდნენ. როდესაც ხალხი დაინახავდა ხოლმე, რომ მათ სარწმუნოება გაყიდეს სამსახურზე და მოიზრულებდა ხოლმე მათ, ისინიც ხალხის მართსამი ცუდგანწყობას რას პასუხობდნენ, რომ რაც ხარკი და ბაჟი ჰქონდათ დაკისრებული, მარტო იმას კი არ ართმევდნენ, უფრო მეცაც ართმევდნენ, მთელ ქონებას ართმევდნენ, თუ რამე საქმე ჰქონდათ იმასაც ართმევდნენ და ციხეებსაც ანატრებდნენ ხოლმე იმ ხალხს, მიუსევდნენ ხოლმე შეიარაღებულ ხალხს და თუ რამე ჰქონდათ დაარუჯერებდნენ, ყველას ყველაფერს წაართმევდნენ ხოლმე. და წარმოედგინეთ ასეთი ადამიანი, ის ადამიანი, რომელიც მრავალ ბოროტებას ჩადიოდა, ანუ იყო ცოდვილი ადამიანი, შედის ტაძარში, ეს მზვერე და ვერ ზბედავს, წინ გაიხედოს ან ზემოთ აიხედოს, ჩერდება ბოლოშივე და რას ამბობს? ბევრი სხვას არ შეუძლია ის იძახის, რომ ღმერთო მილხინე ცოდვილსა ამასო. რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანს ღმერთი შეეწევა. ხომ ორი ადამიანი შევიდა ტაძარში, ერთი გავიდა წინ, მეორე დარჩა. შემოსასვლელშივე და რა ხდება? წინ ვინც გავიდა სხვა ადამიანებსაც ხედავდა და ვიღაცებს რომ შეხედა, ჩვენს ხშირად გვემართება ხოლმე მაგი, აბა ჩვენს გულებს კითხოთ, ხმამაღლა თუ ვერ ვამბობთ ხოლმე მაგას, რამდენჯერ გვითქვამს რომ იმას რა უნდა ტაძარში, რისთვის შემოვიდა ის ტაძარში? ჩვენს ფარისეველივით ვიქცევით მაშინ, მაგ პერიოდში, და ერთხელ გვითქვამს, მაგრამ თუ ორჯერ გვითქვამს რა უნდა იმას ტაძარში, წლებია ხშირად მესმის ხოლმე მაგი, ერის კაცი რომ ვიყავი, მაშინაც მესმოდა და ხშირად სასულიერო პირებს საყვედურობენ, თუ რატომ ვიღებთ ხოლმე ჩვენთან ადამიანებს? ეკლესიის კარი ყველა იმ ადამიანისთვის არის ღია, ვისაც გამოსწორება უნდა და ვისაც ხონების ზაზე სიარული უნდა, ამიტომ ვერავის ვერ დაუკეტავთ. და თუ ამ ორ ადამიანის მაგალითს შევხედავთ, მეზვერის და ფარისევლის მაგალითს, ცოდნე ადამიანი, მწიგნობარე ადამიანი და ვითომ სიბრძნეს რომ ჰქონდა, რომ გახედავს ადამიანებს, ღმერთს მადლობს იმისთვის, რომ იმათნაირი არ არის, განასახმებით წარმოიჩენს თავს, თქვათ, ან ღმერთი კი არ ადიდებს, თვითონ ადიდებს თავის თავს, სხვები კი არ აქებენ, თვითონ აქებს თავის თავს. და მეორე ადამიანი, რომელიც საშინელებებს შადიოდა თავისი ერის წინაშე, ართმევდა ადამიანებს, ჩაგრავდა, მიუსევდა ხოლმე შეიარაღებულ რომის იმპერიის ჯარებსაც და ისე ართმევდა ხოლმე თავის ერს, რომ ხარკი აიღო და თავისი ოჯახი კარგად ეცხოვრებინა და უცხოელებისთვისაც ხარკი ეხადათ, ეს ადამიანი შედის და რა ემართება? სხვას ვეღარავის ვერ ხედავს, დაინახავს თავის უბადრუკობას და მიხვდება, რომ მას ცხოვრება აღარ შეიძლება. დაინახავს უფალს, ისაც ღმერთს ესაუბრებოდა ფარისეველი, მანამ ეს ჭეშმარიტად დაინახავს უფალს და შერცხვება თავის შადენლი საქმეების. და უნდა ვივარაუდოთ, იქიდან რომ გამოვიდოდა, მას აღარ ექნებოდა სურვილი, რომ ძველ სამსახურს დაბრუნდებოდა, ან თუ დაბრუნდებოდა, ძველებურად ეცხოვრა. მისთვის უკვე მთავარი იყო, მან დაინახა თუ სწორად როგორ უნდა ისხოვრო. ამიტომ ჩვენს არავის არ უნდა გადაუკეტოთ ეკლესიაში მისასვლელი გზა. ისიც რომ საქართველო ძირითადად ყოველთვის განსაცდელების წინაშეა ხოლმე, ეს ბოლო წლების, ბოლო პერიოდის სულ განსაცდელების გადალახვა გვაქვს ხოლმე. და მადლობა ღმერთს, რომ ხშირად ღირსეულად გამოდივართ ამ განსაცდელებიდან. და ღმერთს რა უნდა ჩვენგან? ღვთისნება ყოველი ადამიანის ცხოვრება. ღმერთს არ უნდა, რომ ვინმე ჯოჯოხეთში გაუშვას, ადამიანი თვითონ ირჩევს ხოლმე მაგზას,
ამიტომ ჩვენც უნდა ვეცადოთ რომ ერთმანეთს გზარ გადაუკეტოთ უფალთან მისასვლელად. ჩვენ ხშირად სასულიერო პირებს კაცრი საუბარის გმართოს ხოლმე, ამიტომ როცა ვხედავთ რომ ერში რაღაც არა ჯანსაღი რომ ხდება და სამკურნალოა ყველა დაავადებას თავის კურნალობის მეთოდი აქვს. ზოგჯერ ქირურგიული ჩარევა ჭირდება, ზოგჯერ უბრალოდ შეიძლება წამლის მიღებით შემოიფარგლოს ავადმყოფი, ან ზოგჯერ შეიძლება სიტყვიერად გააფრთხილო, რას უნდა მოერიდოს და იმანას განკურნოს. ასევეა ხოლმე ჩვენ სიმკაცრითაც ვიცით, მაგრამ პირველ რიგში იმ სიმკაცრის დროსაც სიყვარული ვალაპარაკებს. ჩვენი ხსნა, ქვეყნის ხსნა ჩვენშივია. ვერანაირი უცხოური ძალები ვერ გვაიზრულებენ რომ ერთმანეთთან შეხმატყბილებულები ვიყოთ. ამას ჩვენ თვითონ უნდა ხვდებოდეთ რომ ეს აუცილებელია თითოეული ჩვენთაგანისათვის. მაგრამ შეხედეთ, ჩვენ უნდა მივიმსგავსოთ ამ შემთხვევაში არაფარისევლებს, არამედ მეზვერეებს თითოეული, როცა მივალთ უფალთან ან თუ მარტო დავრჩებით. ყოველთვის უნდა შეგვეძლოს ხოლმე რომ ვაჟკაცურად ვაღიაროთ. რაღაცა გაუვლი ცხოვრება არასწორად გვიცხოვრია და უნდა ვეცადოთ რომ გამოვასწოროთ. ისე ვერ იქნები ადამიანი სულ კარგი აკეთო. სამწუხაროდ ხშირად ხდება ხოლმე რომ კარგს სუდი მოსდევს, სუდს ისევ კარგი და ამიტომ ყველას უნდა მიეცეს საშუალება, ვისაც უნდა სწორად ცხოვრება, რომ იცხოვროს თავის ქვეყანაში და იყოს თავის ქვეყნის ღირსეული შვილი. თორემ უფალმა გადაწყვიტა რომ საქართველოს ეყო ამდენი უბედურება და უნდა ეხლა რომ დაგვაყენოს ისე ზაზე რომ ცოტა შვებას ნახოს ხალხმა. ამიტომ ამას ვერანაირი ძალა ვერ გააჩერებს. ამიტომ უნდა დავფიქრდეთ თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ. აუცილებელია რომ ერთმანეთს ხელი შეუწყოთ ქვეყნის შენებაში. თორემ სირცხვილია ერთმანეთზე ცუდის ლაპარაკი გარეთ. წარმოიდგინეთ რა, რაღაც პერიოდის მერე რა სიტყვია რა, ეს ქართველები ერთმანეთს აბეზღებდნენ და მაბეზღარები აქ არ გვიყვარს და ეხლა უცხოეთში ვისვეყვარებით. ამიტომ ცოტა უნდა დავფიქრდეთ თუ რას ვაკეთებთ. საქართველო ყველასია. პირველ რიგში უფლის გამორჩეული ქვეყანა, ღვთისმშობლის წილხვედრია და არავის არ გაქვს უფლება რომ რამით დავაზიანოთ. დიდი მარხვა მოდის დღეს მეზვერის და ფარისევლის კვირა, შემდეგ უძღების შვილის კვირა მოდის. საშინელი სამჟავოს ხსენება შენდობის დღეს იქნება და უნდა მოვემზადოთ, ჩვენ ერი უნდა მოვემზადოთ რომ ღმერთი დაგვეხმაროს და ღმერთმა მოგვარიგოს ერთმანეთთან ისე რომ ღირსება არავის არ შეელახოს. ჩვენი სერი ვართ რომელიც ვაჟკაც მტერსაც ყოველთვის ვაფასებდით და ამიტომ ერთმანეთის ვაჟკაცობასაც ყოველთვის დავაფასებთ. თორემ თქვით უფალმა რადგან გადაწყვიტა რომ საქართველოში მშვიდობა იყოს, იქნება როგორ იქნება შეიძლება არ ვიცოდეთ და როგორ დაამყარებს ამას უფალი, მაგრამ აუცილებლად იქნება და უნდა ვიყოთ ისე რომ ერთად ცხოვრება გვიხაროდეს ჩვენ, არა თუ ვინმე გვაიზრულებდეს რომ ერთად ვიცხოვროთ, არამედ უნდა გვიხაროდეს ერთმანეთის დანახვა და ერთმანეთისთვის უნდა ზრუნავდეთ ყველანი. სხვა უფლება არც ერთ ჩვენი ქვეყნის კვიდრს არა აქვს. მე მახსენდება ერთი პატერიკი, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით ჩინარს გადმოგცემთ და რა გვემართება ხოლმე, ხო? სხვა ადამიანებს რომ ვაფასებთ, როცა განვიკითხავთ იქ კარგად ჩანს. სამი სასულიერო პირი ძველ დროში ხდება, ჯერ შუა საუკუნეებიც არ არის. სამი სასულიერო პირი დგას ერთად ქალაქის მოედანთან და ამ დროს ჩამოივლის
ერთი ქალბატონი, რომელსაც თავის ჩაცმულობით თუ იერით ეთყობოდა, რომ სწორი ცხოვრებით არ ცხოვრობდა. ჩამოივლის და ესენი საუბრობენ. სულიერ საკითხებზე, იმიტომ რომ ხშირად ხდებოდა ხოლმე, მონასტრებიდან ჩამოდიოდნენ, შეხვდებოდნენ ერთმანეს და სანამ დაიშლებოდნენ, ის პერიოდია, კი არ აბირჯავებდნენ, არამედ საქმიანად საუბრობდნენ, გამოსულები იყვნენ. და ჩაულის ეს ქალბატონი და ამოულის, ჩაულის, ამოულის, თანუყურებს ამ სამს და ერთ-ერთი ბრძანებს. ხედავო, ხედავო, აი როგორიაო, არ ზგვერიდებაო და რა თვალებით გიყურებსო. მეორე ამბობს, არა მარტო მაგიო, ჩვენი შეცდენა უნდაო. და მესამე ამბობს, არო მაგასო, უფლის დიდება უნდაო, ხედავსო ჩვენ სამსო, თან მოსვლა უნდა და ვერ მოდისო. და რას ლაპარაკობო, ჯგუფს ლამის დაუწყებენ ის ორი ამესამე ადამიანს და დაუძახებს ეს მესამე და ეტყვის, რატო დადიხარ და რატო გიყურებო მასე, აგვივლი ჩაგვივლიო. ბედნიერები ხართო, რომ სწორად ცხოვროთო და ღმერთს ემსახურებითო. თქვენი ერთად გომითო ღვთისდიდებას ხედავ მეო. იმის ღირსიც არა ვარ, რომ მოგიახლოვდეთო და თქვენთან ერთადო ვილოცო, რომ დამლოცოთო. იმ ორ შერწყვება, იმიტომ რომ მეტყობა გულში თვითონ ჰქონდათ რაღაც ისეთი ხინჯი, რაც იმას დააბრალეს. ჯერ ბოლომდე გამარჯვებულები არ იყვნენ თავიანთ თავზე, ხოლო ის მესამე მართალი აღმოჩნდა. დალოცეს და მონაზვნად აღიკვეცა და დიდი წმინდანის გახდა ის ადამიანი. ამიტომ ხშირად სხვებს ნუ შევხედავთ ცუდი თვალით. გარდამავალი პერიოდი გვაქვს, თავის სიმძიმეები აქვს, თავის განსასწრებლები აქვს. მე ღმერთი განსასწრებს იმისთვის კი არ გვიგზავნის, რომ ცუდი დაგვემართოს, არამედ იმისთვის, რომ პირიქით იქიდან გაძლიერებულები და გამარჯვებულები გამოვიდეთ. და ძალიან გაგვიხარდება, თუ მთელი ერი გაიმარჯვებს, არავის გამოკლება არსად არ გვინდა. მაგრამ ყველამ იცოდეს, რომ ქვეყნის არევაც, სიტუაციის არევა არ შეიძლება და რაღაც ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ ჩვენი ქვეყანა გავაძლიეროთ, კი არ დავასუსტოთ. თითოეული ჩვენთაგან ის ვალეა, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და ღვთისგან გვაქვს მაკურთხევა და აუცილებლად დავიცვათ ყოველთვის ჩვენ ქვეყანას. მე მიხარია, რომ ჩვენი ჯარი ასე ხშირად ესწრება წირვალოცვებს. ჯარი ღირსეულ ადამიანებში კიდევ გამორჩევით ღირსეული ადამიანების ჯგუფია. ისინი ხომ მზად არიან, რომ ჩვენი სიცოცხლისთვის, ჩვენი მშვიდობისთვის თავი დადონ და ჩვენს ღირსეული პატივი უნდა მივაგოთ ხოლმე. სამწუხაროდ, რა პატივი სერგებათ, ის პატივი ჯერჯერობით არ აქვს, მაგრამ მე მჯერავს, რომ როდესაც ყველა შევრიგდებით და ეს დრო ალბათ შორის არ არის, როდესაც ურთიერთ სიყვარული გვექნება და ურთიერთ გატანა ამ ღირსეულ ადამიანებს, ღირსეულად დავაფასებთ. ისინი ხო გამორჩეულები არიან, იმიტომ როგორც ქრისტიანი არის ქრისტეს მხედარი, ისე ნებისმიერი მხედარი თავის სამშობლოს და ჩვენთან კიდე მით უმეტეს საქართველოში ქრისტეს მხედარია. ღმერთმა დალოცოს ჩვენი ჯარი. უწმინდესმა წინაზეც უსურვა, რომ მეტად თქვენი ჩარევა საქართველომ ისეთ სიტუაცია იყოს, არასდროს დაჭირებოდეს. ჯარი ხომ გარეშე მტრებთან არის, ხო? ღმერთმა ინებოს, რომ ყველაფრისთვის ზად იყონ და ყოველთვის ღირსეულად ამსახუროთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. ღმერთმა ჩვენი ერი დალოცოს. უწმინდესისგან კიდევ ერთხელ დიდი სიყვარულით ლოცვაკურთხევას გადმოგცემთ და ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. იხარეთ ორსავ სოფელ შინა. ტრადიციულად დღეს ილოცება შემდეგი გვარები: კუდუხაშვილები, კუდუხოვები, მედულაშვილები, კერესელიძეები,
გაბისონიები და გამისონიები, უგულავები, შათირიშვილები და თამარაშვილები. მისი უწმინდესობის ლოცვაკურთხევით მეტმა სიხარული და ჯანის სიმთელე არ მოუშალოს თითოეულ წევრს ამ გვართაგან აღწარმოდგენილებს. მეტმა დაგლოცოთ.